ჩემი საკუთრება არ არის და მაგითო. ვოიაჟერმა გაგუშვა მადაგასკარში. მადაგასკარი არ არის ღიაო, კარებიო. მოვთხო, ვინც აღებს საზღვრების კარებს, არ ვიცი როგორც არის. გააღეთ დარაბები. მადაგასკარში გვინდა. ეს სატაქსი შევიწო, არ მიდეს. ვოიაჟერს თქვენ არ მიდეს. ამის გადა მოიცხოს 15 წელი რაც არის. როგორც ინფორმაცია მოვიდა ძმებო, მადაგასკარში თუ მართლა ფეხი დავდგით და მალე გახსნავენ საზღვრებს, პირველი ქართველები ვიქნებით, ვინც მადაგასკარზე ფეხი შედგა, ჩამოდგა თვითმფრინავიდან, გადადგა და ზღვაზე დადგა. პირველი ქართველი ვიქნებით და არაფერს დედასთან მოგვიყვარავთ. გთხოვთ შემიშვათ მადაგასკარზე. არაფერს გავაფუძებ. არც დენსალ შევეხები, არც ზღვასაც შევეხები და არც ცუნამის საწინააღმდეგო მოწყობილობებს. ბევრი რეკლამა აღარ იქნება, აჯმეინებულ ქნას რეკლამები. ჩვენ ხალხის აზრს გავითვალისწინეთ. მოგვიცხთ, შემოხაზეთ საეჭვო კაცის 7. იქნებ 7 ინვესტიცია იყოს. 1763. შემოხაზეთ 1763-ს გამოკლებული 3 პლუს 3. შემოხაზეთ და მოიგებს 1763. მოიგებს საეჭვო კაცი, მეც არ ვიცი ძმაო. ალბათ მიხვდებოდით ის ოფისში ვართ, ვოიაჟის ოფისში ვართ ძმებო. ადგილი ვერ ვნახეთ, რა გავაკეთოთ. აქ ვიყავით ბარემ წაწერეთ და ჩავწერეთ რა. ძერა ყიდია. ფურსა გთხოვე და წყალსა და შეეწყლეს დაეწყაცი რეკლამები. აბაჟებს რეკლამებს. და რამეს მოიფიქრეთ, როგორ ჩავსვათ ესე ტვინი არ მოგეთქვათ, იმიტომ რომ თქვენგან მე ტვინი მემეტყნება, ჩემ განჩი და კარში სრული მასობრივი ტვინი წყობა. ვინ მოიტანა ეს? ანგარიში, აჩი მოიტანა, აჩი აწერი. აა, ვოლტმა. ვოლტმა მოიტანა, ვოლტის განაფერი გამოიძახოთ. ფაქტები. აფიტენ ოცუნ ე, თურქიშ ბრატ. თურქიშია? აუ, ოზულ კამესიო შეჩემა და ჩვენი ხმა ისმის ნაწამები ქართველებისა, თურქულია მარა. კუბანოსი ქვია და კუბანოსი. კუბანოსი, საჭმელი კუბანოსია. და სპონსორებული სიუჟეტი არ არის. კუბანოსი გამოვიძახეთ. ხეობა. მე რა შეჭმა, წინას წინასწავი ხეობა. ძენო კიდია. ეხა ვიღაცა დამიწეს ეგეთი განწყობით მუჭარო. აი. ბიჭო, თურქული მგონი, იმიტომ რომ აფიეთ ოლსუმ კუზდიმი კაზე. ეე, თან ნახე მაროჟნების ხმა ისმის. და ნახე მეთამაში, აუ, ვერ ვიჭერ. ოო, გთხოვ, დაიჭირე. გთხოვ, აიმე დამაჭერ. აუ, გადაატრია, ყლეო, რასაკე, შედეთში. ოო. აიგრე რო ვინმე გამიკეთოს თურქეთში, მაგიტარო და. დავადეთის მაროჟნი რო ვერ დავჭო. აი ტიპს ხმა ის დავჭი და შიგ პოჩი გაუყრინთლიანად. ეტო ჟემნე ფული გადახდილი მაქვს, აკეთე მათ. აი, დაიჭირო საკე. თანამშრომლები გარეთ გავყარეთ მართლა. ისე ვერავწეთ არ შეგვიძლია და გარეთ არიან თანამშრომლები. და პირის მოძრაობას წავიკითხავ ეხლა ეს ძახიან. ჯერ მარტო მადაგასკარში გაუფეს ეს ნაფოსები. ჩვენ აქ უნდა ვიჯდეთ და ვიმუშაოთ ძელზა. ძმებო, საშინელებებს ბაზობე. შეგახედო? ზუკ. აი. აი. რა არის? ა იმენ აპეტ შაურმას ვერ გასწენ, ბუშილი ვიყო. შენი დედა. ერთი შეხება. საკაია. ხორც მია კახაურობა. რამდენი საწყალი რაღაცა მოკლეს, არ ვიცი ჯერ ის ხორცია. გვერდში დგომა ვეგანებს. კაია, არა, კაია. მაცა გადავკეკო. ძმებო, ექსპერიმენტული მომენტი. დღეს რენდომ თემის, მაგრამ ავაჯმები. როგორც იქნება? იქნება ისა, საეჭო სამედიცინო, საეჭო მედიცინა. Facebook-ზე დავწერეთ პოსტი. რომ ყველამ გვითხარით თქო, ჩამოწერეთ თქო, ახალი სეგმენტი ამატებათ თქო, საეჭო მედიცინა და ამ პოსტის კომენტარებში დაგვიწერეთ თქო, რა გქონიათ ყველაზე უცნაური სიმპტომები და რა გაწუხებ და მე როგორც ცნობილი ექიმი ვაჟა გლურჯიძე და მედიცინათა დოქტორი საქართველოში პირველი ლანცეტი მე შემოვიტანე. აქ ყველა ჭრიდა პურის და ჭრიდნენ ადამიანებს და პირველი ლანცეტი მე შემოვიტანე 83 წელში და მე დაიწყე სტრატოვი. თუ დაჩეხილები დადიოდა ხალხი. აქ ეგონა თუ სამოქალაქო მიაო, სამოქალაქო მი კი არა, პურის და ჭრიდნენ ხალხს ოპერაციის დროს. ეცოთ თერმოდანადგარით ავარჩიეთ კომენტარებს, ვისაც იცხი აქ კომენტარებში ნახავთ. ონლაინ კლინიკას ეს ჯანმრთელობას გისურვებთ ძებო. რა თქმა უნდა, მადლობა ონლაინ კლინიკას ამისთვის. თქვენთან მოსულ პაციენტებს ჩვენთან გამოუშვით. ძალიან კარგად მუშაობთ. ჯერმით ონლაინ კლინიკაში რამეს დაგმართებენ და მერე მოდით ჩვენთან, ჩვენ გამოვაწეროთ, რა პრობლემაა ძმაო. როცა ყველაფერი გაწუხებს და გადადებულად თვლი თავს შეიძლება შველაო? არა, ჩემო ძმაო. სამწუხაროდ ჯობია რომ შეეგუო, რაც გაქვს ფული მოგროვილი, უბრალოდ ხაიყიდე. სურათი დაუდე გვერდით რაც უნდა დაახატონ. კუბოები, ევროპული კუბოები გვაქვს
რომლებიც ჩვენთან აქცია გვაქვს ხოლმე თუ ორ კუბოს შეიძენთ მესამე საჩუქრად მოყვება კუბოს შეიძენ და არაფერი დაელოდები სიკვდილს რომ მოკვდები შენ კი ვერაფერს გაგიებ მაგრამ ახლობლები ბედნიერები იქნებიან რათა შენივე შეძენ შენივე გამომუშავებული ფულით შენივე სიკვდილი უკვე დაფინანსებული გექნება გილოსავ ჩემო ძმაო შენ მალე მოკვდები ანდრო თოდუ აქვს წერს რომ მაღონებსო და სახსრებში თუ გამოკტეხავს შეეში ეგ სპიჩის კარუკაში ჩასული კრაზანა და ეგ იმთან ისე მიდი ვითომ აკრაზანამ გიკმინა წუმნად ეგ ადრე დავდგე ჩემი ნალაპარაკები იყო რაღაცები განბაზრეს მერე ესე ანდრია კახიძე წეს ქობულეთში ჭამე შაურმაო მოვიწამლე და რა ვქნაო ქობულეთში ზღვასთან ახლოს არის ჩემი ძმაკაცის ძეგლი ფეხთან ნარტყამთან გამოაღე უჯრა არის პატარა და შიგნდებს წამალი ეგ ერთი ტაბლეტი დალიე და ისე დახურე და დაკეტე ოღონდ ცერათი ტიკეტება კარგად გადაწიე თორე მერე ღიარჩება ხომ და ფუჭდება წამლები საეჭო კაცის ტიკერები მოვიდ ბიჭო, ამას ვერაფერი შველი ძმაო. ეს დაავადება არსებობს და ყოველთვის არსებობს. როგორც კორონას ვერ უშველეშჯერჯობით, ისე ამ დაავადებას ვერ შველით. რაღაცა იქნება. ბუდიშის უკა, მაიკის ჩასმა ისევ დაგავიწყდა დედა. აჩისთან გამომზადე დავდემეთ კი ეს მაიკა დღეს უნდა ჩავიცოცხლო ჩემი მაიკები, მაგრამ რო გამოვიდით ბედნიერები, აჩი მეკითხა რომ მაიკა სადარიო და მეთქი აჩი შენთან დავდევ და უშველი სიტყვებით მრანცხა. ბუდიშით. იყიდეთ ეს დაავადებას მაიკები. მაიკების ტიკერები ვისაც უნდა სტიკლაპს მიწერეთ. იმათ აქვს ყველაფერი აქვს მაგრამ სტიკერები მაიკე ვაფშე ყველაფერი მიწერენ მე ბრმა ნაწლავი მაწუხებს მაგრამ ეგეც ამომაცანესო ხო არ გადაგიგდიათ ძმაო თუ შეგძლიათ დონაციებში ვისაც ბრმა ნაწლავი ამოჭრილი გაქვთ და არ გადაგიგდიათ და მაცივარში ინახავთ ძალიან გთხოვთ დაგვიდონატეთ ამას გადავაბავთ მერე და საწყავ მილს ვაკეთებთ აფრიკაში მივდივართ აფროამერიკელ ბავშვებს ბაღი უნდა მოურწყათ ქართველების ბრმა ნაწლავით ძალიან გთხოვთ დაგვეხმარეთ სამი წელია სიცხეში კისერი მისვლდება და რა ვუშველო ხوارიციო გეტყვი ჩემო ძმაო შენ არ გიცხოვია ძველდოში კლეჩატი ისაიღე ამ ბენდენ ქართულად არ ვიცი როგორ არის სველცახოცი ადრე ძველი ბიჭები იყენებდნენ ხოლმე აი ესე ცოტა დაანოტივე და დაახვიე ძაგვან გვერდზე მებოვას თხლიშე და ეგრევე დაიფარე არ დაგავიწყეს. შიგფეხში მუხლის ნაღლა უნდა გაარტყარო, აეწვა ცხოვრება. რა დაგან გლიჯავ, აეწვება თუ არ ცხოვრება, ეგრევე დაიდე. მოშებული გაქვს, რა პრობლემა? აი მეფში შეიძლება მერე ცოტა. ცოტა ხანი შესვენება, ექიმი გიორგი გამოდის მდგომარეობიდან. ამე უნდა ვჭამო. საბუია, შეჩემოგო, აუ ეს დედასი არა, ეს ბიზისპური არის, ბიზისპური. ბიზისპური. ეს არის სენდვიჩი კუბანო ღორის. აქ არის შეიძლება სტანდარტული სამლარ ნახევრიანი ლორი. ა, გეტყვით. ეს სენდვიჩები თუ შეიძლება არის გადასაფხიკი. ამის უკან შეიძლება მანქანის ნაწილი თუ ვიპოვე, არა, წავაგე, ისევ ყველი მოვიგე. ორი შანსი გაქვთ მოგების, კიდე წავაგე. აი ეს მწვანე ბევრი აქვს შეჩემა, ყველაფერზე წასმული აქვს. ვიზაც ყული გიყვართ ლორის გემოთი იყიდეთ. რაღიდა. აი ეს რაც მე ხავ ჭამე, ღორის ჯაგარი რო ქონდა მოყრილი და ლორი სამლად ნახევრიანი ზევიდა რო ედო და ერთი ყველი როგორად იყო გაჭრილი და გძლათი დო და მაგ მე რო ვითომ გძელი ყველი დებს ეს 10 ლარი. დაიბანე ფეხი, ნასკია ალტერსოქში ჩვენი თესი. ჩვენი ნასკები შიგნიდან შეგიძლიათ ბევრ ამაში გასავლთ გამოყენებას. ცხელი ტაფა აიღოთ. მოკიდოთ ხელი და არ დაგეწყებათ. ასევე შეგიძლიათ 9-10 თამაშები ითამაშოთ. შედიხართ, საყაჩაღოთ და ვითომ გზელითმები გაგხდები. შედიხართ, ფუიდროზე ბანკირო. პრობლემა არ არის, ბავ, გიჭეს, სისხლი გაწვება, ვერ იგებ. ფული მომეც, ბანკირიაქით არის, მაგრამ აქეთ ლაპარაკები, გიჭდება ბანკდორს, საერთოდ ყურება. ფული მომეც, აქეთ ბანკირია. საერთოდ მოგემსახუროთ, მაინც კეთილი განწყობით გეუბნება. როგ ან შეგიძლიათ ბანკში შევარდეთ და უთხრათ. დროზე მითხარი. ნაგავო პინის აცევთვალო მიგიყვანე ბანკომატთან ვითომ ბრმა ხართ დაგაწოვებენ იქ თუ რამე ამ წეული დაინახეთ არ მოკიდოთ ხელი აქეთ არის ესეი ბანკომატი და მოლარე გემაიმუნებათ რაღაცას აქეთ დააწოვებით და იმას ეს არ ვიცი ვაი მე მაგები იყიდეთ ნასკები ალტესოქსის მაღაზიებში მხოლოდ თბილისში მხოლოდ ქალაქ გარეთაც შეიძლება არ ვიცი სადმე სიმინდის ყალებში უნდა უצאთ ძებნას დედამოწყვილი იქნება ნასკები ელენთარო ამოვიჭრა მეტკინებაო არა ჩემო ძმაო მე შენ გასწავლე როგორ უნდა ამოიჭრაენ თავ. უბანში აიღე დაახლოებით 200 მეტრიანი დისტანცია და რკინის მაგი და ააწყე და დადე. უბნის თავში დადე რკინის მაგი და ისეთი რომ შტიკებით ჩაარჭო დაბლა, სუფრა გაშალე, მეზობლეს დაუძახე რომ დერეფანი გააკეთონ. გაექანე და აი ეს და ძალ დაგურება, აი ეს ხარ და.
როგორც კი დაარქავდა ეს გაგიბუშდება, ეგრევე დაიწყე, ამოიჭრე და ამოიცა და დაიფარე. მტერიაში იუდეს, მტერი თუ შევიდა, ეგრევე წავა ის, რა ქვია, განგრენა. ამ დარტყმულზე გამწარებული იქნები ბაბჭო ეფეს გაგები. ამოიჭრე ეს ელენტა, გადა ელენტა მოგვიცი. ხო გითხარი? საწყავ სისტემას ვამზადებთ აფრიკაში, უნდა მოვწყოთ აფროამერიკელი ბავშვების ბაღები. უცებ გადახვევა, ეს რეკლამა არ არის. ჯენგო არის ადამიანი, რომელიც თავის დროზე დაგვეხმარა არხის განვითარებაში. სტრაიკი დაადეს დუდუების გამო და წაიშალა. არხი წაიშალა, თუ რაღაცების გამო. სხვის დუდუების გამო დაადეს. არ წაიშალა, ცოტა ხნით ისახნა. ჯენგოსთვის თავარია, რომ არხი კონდეს, რომ ჯეტია გასტრიმოს და ფინანსური საგებელი ნახოს. ამ არხზე ჭირდება საბსკრაიბერები. არ ვიცი, მე ვინც პატივს მცემთ რა, მართლა აღწერაში იქნება ჯენგოს ლინკი. პროსტა გადადით და დაასაბსკრაიბეთ. ანუ თქვენთვის ხო არაფერი არ არის. მე ერთი კონტენტი დაგემატებათ, რომელიც შეიძლება არ გაინტერესებდეთ, მაგრამ იმ ადამიანს არის ძალიან მნიშვნელოვანი რა. პროსტა კლიკ, subscribe, მორჩა რა. კაი კაცი, ჯიგარი კაცი. ჯენგო, გვიწარხარ შენ გვეძებათ. საერთო მედიცინა მარიკა ბრეგვაძე ქვეს ხანდახან ბეჟანიზმი გვაწუხებს. და რით უშველოთო ბეჟანიზმიო? ბეჟანიზმი. არა, ბეჟანიზმი არის 2 წელი არის მან რა. აი მაგაზე თუ შეიძლება მარიკა ბრეგვაძემ რომ დაგვიკონკრეტოთ ბეჟანიზმი, რომელი ბეჟანიზმი გაწუხებთ. შარჩატვეთი სისტემის თუ შეულებრივად ორგანოთა გამანაწილებელი, იმიტომ რომ აქ ძალიან სხვადასხვა რაღაცა, სხვადასხვა რაღაცებს ერთს კაქტუსით კუნალობ და მეორეს კუნალობ უბრალოდ მზერით. ხდები, ანუ აი დაჟინებული მზერით შეგვიძლია რომ განკურნოთ ეს ბეჟანიზმი და ძალიან თქო დაგვიკონკრეტოთ, იმიტომ რომ ჩვენ ვიღაცა ექიმები არა ვართ, რომ აი ესე ფული გამოგართვათ და ელენთა ამოგაჭრათ ღვიძლის მაგივრად. ამოგიჭრია, მაგრამ უფასოდ, გვიჩუქნია. ელენთას თუ გაჭრით, შემთხვევით ღვიძლი უფასოდ გაქვს ჩვენთან, მეგობრებო. ვინ ჩვენ კლინიკაში მოგწადებით, საეჭვო კლინიკა. ნიკოლოზ ჩუბინძე, მოსახლეობის 80% ემცირების გეგმა გაქვს დასახულიო? ეს რაშუაშია ვერ გავიგე, მაგრამ არაფერი ძმებო, გააძლიერეთ სქესობრივი კავშირი, მეტი ბავშვები, მეტნი ვიქნებით, მეტნი თუ ვიქნებით, მეტი subscribe-ი იქნება, მეტი ფული მექნება და რეკლამებსაც აღარ გავტენიათ. ალექსანდრე წერეთიანი წერს ქრაშისგან ნათქვამ არა მე არ მომწონხართი დაზიანებულ გურს როგორ უშალოთო? ვიღებთ ამ გზნობებს, საერთო ქვაბში ვათავსებთ, ამ ქვაბიდან გადაგვაქვს პარკში შავლის ქვებიდან ვიდებ და ყ***ზე ვიკიდებთ, ჩვეულებრივად ავტომატურად ერთნება ყველაფერი. ბექა თურმანიძე ქვეს პატივცემულო საეჭო პაციენტს აწუხებს ჭიყვი, აუტომუნური თორეოდიტი აქვს, გულის მრავალი პრობლემა, ცხვირის მრავალი დაზიანება და გვაინტერესებს რითი მოკლათ, რო არ დაიტანცოს. არაფერი შეუშვით, ცოცხლად დალპება, მე აიღეთ და გადაყარეთ. მარი ფირქუსაშვილი წეს ტვინში მიქრისო, შეგიძლია ფული იშობო. გიორგი წეს რო ჭუჭო მაქვს პატარაო და რას მიჩვენდიო? პირველ რიგში სახელი უნდა გადაარქვა ჩემო ძმაო. აიღე და ბალაყანა დაარქვი. ჭუჭოს მოეძახი. აიღე და სადაც არ უნდა იყოს ძმაკაცებში რა მოიღებ და იმას და დაკიდებ, იმიტომ რომ ვერ დააგდებ თუ პატარა გაქვს. აიღე და თქვი რომ ჩემ ბალაყანას, ანუ აიღე და ქუჩაში არა ამოაგდე და ჩემი ბალაყანა და ეს მიხვდება, გაუჟდება, კომპლექს მოიხსნის და გაიზრდება. ჭუჭოს თვითონ შეიძლება აუმაღლდება და ამაღლდება თვითონაც. ჩვენს პირობებში ყველაზე საეჭო სფეროს ეხება ამჟამად ყურის ანთება მაქვს და ვირუსიაო, შენ როგორ ექიმბაშურ მეთოდს გამოიყენებდიო? ჯიმი ბზიშვილი ქვს ეს, ჯიმი ჩემო ძმაო. ჯიმი, აი ხა როგორ გაიგე? თუ ნორმალურად გაიგე და ერთი ყუდან არ გესმის, აუცილებლად დასაკეთებ. აადუღე, წყალი, გრძელი მაკარონები როა ჩაყარე და მოხარშე. ჩვეულებრივად, გადაწურე წყალი, ზეთი დაასხი, მოთუშე, გადადგი. დატოვე სახლისთვის ვინც ვინც შეჭამს საჭმელი. ხა შეიძლება დასაკეთებ. ფენი აიღე, წინა მხარე მოხსენი და რაც ხურდება ის აიღე და ყურზე დაიდე. თავიდან უმტკივნე, აი გაგაგიჟებს ტკივილი, ვერ გაუძლებ. აიღე, შიშინი ექნება და ხორცის უნდა დადგება, არა უშავს. დაიდე, დაიწვი ეს ყური ბოლომდე, შიგნით ჩადი, მოფხიკე და ახალი წამოვა. ერთი ორ კვირაში ეს ყური ახალი წამოვა, თავიდან მწვანე იქნება და ყვითელფერს შემოდგომაზე მიიღებს. და საიტონი უსი მოჩა. ეს ბარკა. დროებით შეჭედა. საიტონი უსი. რამე იდები თუ აქ ჩამოყავით? ლარდო ცენ ძეხვი მე ძალიან მომწონს. დაჟე გეტყვი თუ ვინა რა ძეხვი არის.
ვაბშე გემოკი არ ანუ მარტო მდუგი არის და ის სადღაც მაიონეზი გირთხავს მაგრამ ანუ პროსტა ყურია დახურია პური არის და ჰოდოგი ანუ არნიშნავს ჰოდოგი იმას რომ დიდი პური დგაზარდო ფასი და აი ეს იყო აი თურქული ყ***ია და აფიეთ ოლსუმ ხოდგუნმა აი ეს იყო ძალიან კაი ძალიან კაი და ნიჩიო იჭმება რა აი რო გამოიძახოთ მე არ შემაგინეთ რა ლეობაზე ვქვა აი ეს ენერგი გაჯვით ძმემ რეკლამებს ჩახსნილი არის ამ დღიღანე რეკლამები ხო რაღაცებში ვქნა არ ნაპარაკია და აი ვეცდები რომ ერთ წუთი იყოს ხოლმე მაქსიმუმ 30 წუთი ჩვენ სპონსორი არის პლუსი ტექნიკას და მაღაზიის სპონსორი ხო მოვასწარი მოვასწარი შეჩი მაი პლუსზე უ საერთო მედიცინა გავაგრძელეთ ძმებო რენინგ ანგიოტენზის ალდოსტერონული მექანიზმი დარგვა ჩემ ვართა ფიჯო ორი დღე არის რომ ჩააბარეთ სამედიცინოზე ტვინს ნუ ნავთ იმიტომ რომ მე ვიცი ეს ყველაფერი ხდები ანუ რომ მიწერხა წავიკითხავ სწორედ მაგრამ რა არაფერი ხო მთელი ცხოვრება უნდა ისწავლოთ საიგი ვაფშე რა ხალხი არ მიხვედით აი მე ხო პროჭავ ფულშოულობ თქვენ ადექით 10 წელი ჯერ სკოლაში ისწავლეთ მე 20 წელი უნივერსიტეტში ისწავლეთ მე კიდე 15 წელი ისწავლეთ ბაკალავრი კი არა და მე მაგისტრატურაზე მე დოქტორანტურაზე 260 წელი ისწავლეთ მე 5 ლარიან იმაზე სტაჟირებას გაივლით რომელიმე დამპალ სამედიცინო დაწესებულებაში 200 წელი კიდე ზევიდან მან დაამატებთ 180 წელი კიდე რაღაცა სანიტარის თანამდებობაზე იქნებით და 700 წელი მე რო გამოჩაჩანაკდები და ის უკან რაც ისწავლეთ აღარ გეხსნებათ იქნებით ექიმები რომლებიც გამიკეთებენ ოპერაციას არავის არაფერს არ უშველით მაგით ყავითვისე აი გუშინ წინ დაუჯექი წიგნებს და სამ დღეში ვისწავლე მედიცინა აი არაფერი თავარი არის აი ნახატებიანი გვერდები რაც არის ისინი წაიკითხე ჩვენ ექიმებზე მეც ისწავლეთ ნახატებიანი აიღეთ ნახატებიანი სამედიცინო წიგნი გადაფუძეთ გადაფუძეთ სადაც ნახატები გააჩერე წაიკითხე რაც წერია ბამაცავი თიკმე რაღაც არ აღვსოთ ნიჩო რო დაადებთ ის ისედაც გეტყვის პაციენტი თუ დაარტყავ აქ თუ სკივა თუ არა თუ არა სკივა შეიძლება ჟგანები დიას რატომ ნატყვია თქვია აი ნატყვიარები ხო აქ დააჭვეთ გიჟივი წივი სკივი ესე იგი ნატყვიარები ნუ ამოაცავთ ამოაცავი ჩააფუტხე მოაცავზე არა ნასრო დავნა ნეწყვი წავსვი თუ ბუშტუკები გამოვიდე ესე იგი ხიდან გაზდის დაასკავი დაადე დაიკიდე რა რა უნდა შეკიდან ორგანიზმი იხორცებს მე თქვია შეჩება ბელარუსში რო აფეთქება რო იყო და 260 თქვია რომ ესროლეს მე არა ბიჭო მე ეხა გეუბნები ეხა არა ძველია 200 წელიწადად ამას ვიყვები ბელარუსში იყო აფეთქება რა და ძმაკაცები განყოდა 600 ძმაკაცი ჩემ წინ იდგა და მე გადაგეფარები თქო რა და გადავეფარე მაშინ ახალი დაკლები მქონდა ხორცები ჩამოკიდული მქონდა და ეს ვერ გავდი მესროდნენ რა დაახლოებით 860 თქვია მომხვდა რა აი შიგნდა არაფერ ნერწყები წამისვე სადაც გაზდიო და დაარატყავეს ორი სამ დღეში ჩაურდოთ იხორცეს ცოტა მძიმე ხარვა რა აი რა ცოტა ისე აი ელექტრობას რო გავლი ბზუვის მე მგონი ექიმების სეგმენტმა გამართლა თუ მოგეწონათ კომენტარებში დაწერეთ რომ ოო მოგეწონა ან დალაიქეთ ურ დალაიქეთ და საბსკრაიბით გიხვიწებ და საბსკრაიბ ლუმკა მაგ ფარმაცევტულ კომპანიას ვიმართავ ჩესპეს აგერსი ქარმას და აიმას დიქისის დიქისის ამ სეგმენტის სპონსორები რო იყოთ ან არაუშავს ის სტავლები მაინც მოგეცით ლიცენზიით რაც გაიცემა და ჩვენ მივხედოთ მე ბებია მყავს ძალიან ცუდათო და რა უშველო ფაქტურად გადადებულიაო არაფერი მიდი საპენსიო კარტა აიღე პინი გამოართვი და ეცადე დიდხანს იცოცხლოს რომ ეს ფული ჭამოშენ ძმაო მეტი არაფერი ნინო ბოგვერაძე გწეს თვალები მექავება ხოლმე ოღონდ შინ შიგნიდანო ნინო ძალიან დიდი პრობლემაა ეს ძალიან ბევრს აწუხებს ეხა ყველა უნდა გააკეთო ამისთვის დელიკები რომ ან ნებისმიერი მანქანა მასაც საბაგული ეღება საბაგული შეჭიქი და ეს მანქანა წინსვლით წაიყვანა სხვა თვალები დადე მიწაზე ეს თვალები რომ გაგორდება დატრიალდება და უკანა მხარე იქნება შკურკით ერთიანი შკურკი წყალთან ერთად აი ესე გაიშკურკე და მე რეგიო მანქანას კიდე დაინახავ რო ჩაქსვავენ უთხარი რომ ზადნით წამოვიდეს დადე და ის უკან დააბრუნე თვალები აი საერთოდ გაგიქრება. აი გეფიცე ნინო, მე ხა რატო უნდა მოგატყო ხო ექიმი ვარ. არ მინდა ხო ანუ არც ფული მინდა შენგან არაფერი. დაწექი ოპერაციას გაგიკეთებ, მაგრამ არ გჭირდება ხვდები სხვა რამე. უბრალოდ აი ეს გააკეთე და ჩაორები. ანუ არ ვიღაცები გეტყვიან შეიძლება კატარაქტა, თვალები ამოსაგლეჯი გაქვს. არა, თვალები დასთხარე ვინც მაგას გეტყვის. აი ეს გამეორე 2 დღეში, 3 დღეში ორჯერ. 3 დღის მერე აი მოხვალ თუ დამინახავ მეტყვი რა, აი მადლობა გიორგიო. სანამ ამ ყველაფერს გააკეთებ, დაგვა subscribe და დაგვა like, იმიტომ რომ მე შეიძლება ვიღარ შეძლო. ანი მამულაშვილი წესო გურჯანის ავადმყოფოშიო ბრმანაწლავი მგონი ტყუდა დაუმაჭესო მიმართე კლინიკას ბრმანაწლავი დაგიბრუნონ უფასოდ ჩვენ გადმოგიგზავნეთ ჩვენ ჩავატარებთ ცდებს ამ ბრმანაწლავზე და გეტყვით მართლა ტყუილა ამოგაწდეს თუ არა
ძმებოდა დებო, ჩვენი ახლა დალაიქეთ და მოიწონეთ და რაღაცები. თუ ეს სეგმენტი მოგეწონათ, დაწერეთ ჩვენი Facebook გვერდი დალაიქეთ და გადაცემის წინ დაიდება ხოლმე პოსტი, სადაც დაწერთ რა გაწუხეთ, თქვენ მეგობარს რა აწუხებთ, შეიძლება თვითონ ვერ გეუბნეოდეთ და თქვენ გვითხრათ და ჩვენ ყველაფერს მოგიგვარებთ. დაგაფინანსებს, აგაფინანსებთ და საერთოდ თელი თანხები რაც კი ჩვენთან შემოდის წამოვა თქვენ კურნალობაში. დავიწყოთ ერის განკურნება. ერია კურნავს ერია. ეროტის ლიაში ნასკმენი. ნასკმენი. მე ვარ ნასკმენი. ნასკმენო წინ.